მზად ხარ? შენ? მე მზად ვარ. 5000 ლარი ჩემთან დარჩება ოღონდ. რას თამაშობთ? აი მაფი AWP და USP თუ გაწყობს. კი ბატონო. გაწყობს. გენაცვალო. რამდენი წელია თამაშობ გამახსენე? 14. და რა გაქვს მოგებული? ყველაფერი. თან არაფერი? მარტო საქართველოში. მე თუ მოგიგებ, ესეთ რაღაცა შემოგთავაზებ, რომ 2 vs 2-ზე ვეთამაშოთ დონკას და შოკას. ისევ ამ ტერიტორიაზე უკვე დიდი საპრიზოთი და ოღონდ ეს ვიდეო უნდა ვიდეს რამდენზე? 10000 ლაიქს. ბაზარი არა. Хорошო. წავედით. კაი. მზად ხარ? მოდი შეუბედურო შენ, მოდი. სადა ხარ? რას მემალები? გამოვიდა ბიჭო! წადი სახლში ბიჭო, წადი რა. კარგი, კარგი. რაღაცას სპეის ვერ მიჭერ! ოპა! შენია ძმა, შენია. წადი სახლში მეთქი ხო გეუბნები შენ. კაი, კაი. კალაშებს არ ვართ. აბა რა, ბიჭო, აბა. რევაზ! კაი, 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 გეთამაშები კლავიატურა გიჭედავს ალბათ, ხო? გამოდი! ვაიმე რა გაუვარდა ტო? ხდება ხოლმე. ტიპი M4-ით მეთამაშება, მოიცადე. ერთი ტყვია გინდა თავში მაინც. კალაშა არ არის საჭირო. ე, კაი რა. ვაუ! ჩემი საიდების მხარე, საიდების თემა იყო, საიდების მხარე იყო, ტი კაი, საიდი. კაი, ვნახოთ, ვნახოთ. ბიჭო, სულ ეს ხარ, აუ, მთელი ცხოვრება ამას თამაშობდი, შეჩემა, არ გწვენია? არ გწვენია, ბიჭო? აუ, აქეთ კალაშის სკინი მაქვს დაჟე შეჩემა. ვაიმე, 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 უბედურება დაატყდა თავს ჩვენს რევაზას. ვაიმე! მოდი, მოდი. ეგ იმენა წლის გავარდნა იყო, ხო იცი? აუ, კაი, შეჩემა, რას ისვრი მაგ კალაშას? აა. რეზი! ვაიმე, კაი იყო. Nice try. Nice try. ვაიმე. ხო არ ნერვიულობ, ბებერ? სად ადიხარ შეჩემა, ჩამოდი ქვემოთ. ე კაი რა! სადა ხარ? რეზო? მოდი ბიჭო! ერთი-ერთი შენია რა. მოდი აქ, ბიჭო, მერე ამის მერე 5-5-ზე მკიდია ძმა. მოდი ბიჭო! შენი იმენა. მოდი! პისტოლი, მოდი შენ. მოდი! პისტოლი! დაჟე ისას დავამ. მოდი! მოდი! მოგიჭყნო. აი ეგრე. პირველი მაფი, ჩაიდო თუ არა ბიძამ ჯიბეში. ერთი პრობლემა გვაქვს რა. კლავიატურა გვაქვს მეორე? გადასაგდები ვიყო რა. ეტყობა აშკარად. დავაი. მაფორ მეორე კლავიატურა მომეც მუშაობს. დავიწყეთ. მოდი შენ პოზო. ხმით მეთამაშები? ამოგრაშო? უკვდავი ხარ შეჩემა? მოდი ხარ! მოდი! მოდი, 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 ლოუ ვარ. თავებზე მეთამაშები ბიჭო? ლოუ ვარ. მე ვიყო ბოზი თუ იყო? რეზო. წავიდა სახლში. არ მირაშავ, ეხა პროჭულად თამაშობ უკვე. კარგად. ძმაკაც ერთი პაუზა აიღე რა. მე ვიყო ბოზი თუ ამოვყო თავი. რეზი ლოუ ხარ? ხო. კარგად. 5000 ლარზეა თამაში. 5000 იმას ქენი რა. ჩამირიცხე, ძმობას გაფიცებ, ანგარიშს ჩაგიგდებ. კაი? ყველაფერი წინ არის, ძმა. ანგარიშს ჩაგიგდებ. ბიჭო, აი მაფი წააგებ, ფაქტია და ეხლა ბებერ, სად ხარ? მოიცა? მოიცა და გამოიღე! მოდი ბიჭო! კაი, მოიცა, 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 მოიცა. თავიდან. სად ისვრი შეჩემა? აუ, სად ისვრის ბებერი ტო დაბერდი შეჩემა. შენ ძმობას ვიცავა, რავი, კავთის ხევში გავარდა ტყვიებიო, რაღაც მე მგონი მარტო რეპორტაჟი რაიდ გაისს უნდა მიაწვე, ქაუნთერს თავი დაანებე. სად წამაწია? მოიცა. რეზო. კაი, შეჩემა მოკვდითო. ბიჭო, მოდი წამოს დავიღოთ და ვილაპარაკოთ რა სერვერებზე მათამაშე? ამის მერე, კარგი. მაინც ამოგკლა მაშინ უცებ? მაინც გამოვედე შეჩემა, მაინც ამოვწიო თავი ზემოთ. რას გამოედე? მე ვიცი რასაც გამოედე შენ. რას გამოვედე? მე გეტყვი მერე შენ. ბიჭო, არ კვდები ძმა, ტერმინატორი ხარ? ვაიმე, ტყვია აღარ მაქვს! ორი ტყვია მქონდა მე. კაი, ორი წამი ვიბაზრეთ, მომისმინე. ტაკ, მომისმინე. 35 წამიანი ტაიმ-აუთი ავიღე, ანუ კაი, მოდი, მე კაი ვეტერანი ვარ. მომისმინე, ამ მაპს თუ მოგიგებ მესამე აღარ გვინდა 2500-ები გავიყოთ. ანუ ხუთ. ანუ მოგიჭირა? ბიჭო, ავპ-ში მიჭერს ეხა ხო იცი შენ? ავპ-ში იმენა ისხარ ძმა, რავი. ანუ აზრი არ აქვს, თო ხივით ისრი. მიდი, გააგრძელე ერთი, გააგრძელე. ანუ ხოძე ხარ? მიდი. ბიჭო, მე შენ ადგილას დავფიქრდებ, ანუ მე ვეტერანი ვარ, კაი, მაგრამ შენ რა გინდა, რა შეთანხმება გინდა? მილეთი მინდა რატო გამოგიშვეს ეხა ვხვდები? ბიჭო, გამომაგდეს პროსტო, რავი. გამოგაგდეს არ ვხვდი, ამ უფრო გამოგაჯვენე. კაროჩე, ლიმიტი აქვთ ასაკის, მაგის მერე აგდებენ. მოდი. კაი, შეჩემა ხმით მეთამაშები ამ ხელა კაცი არ გცხვენია? თან რა ამხელა პატარა არა, ეს საიდია. აუ ძმამ შენი პადი არ დადოო და რაღაცეები, კაროჩე. მებაზრები რამეს? ანტიყლე მიყენია და ყურში არ მესმის. ნახე რა ჩემი. ბიჭო, გებაზრებოდი და მაგ პონტში ჩავიკუზე, ხო აზე ხარ? ვაუ, რა მოგვხდა რა შვები ძმა? კაი, მე ვიცი შენ როგორც უნდა გეთამაშო, всё, ტაქტიკურად აზრი არ აქვს, სროლაში ვერ გაჯობებს, შანსი არ არის. რეზო. რა არ კლავს თავში რომ მოხვდა ტყვია? აუ ძმაო, ტრაკ თავი გაქვს! რა ბედნიერება ისე რომ აი ხა აფკა ვდგავარ, ეს მეძებს და რეალურად მოგებული მაქვს უკვე და 5000 ლარი სახლში მაქვს, ბებერი ძვლები თავისას აკეთებს. აი ისე ტაპი მივცე. რა? რა მიაქვს ჩართული ძმა მაგას გაჩეკეთ ერთი. აუ ძმა 5000 ლარზე მეთამაშებოდა, რისი მომგები ვარ ეს? დაუმარცხებელი. ნახე, არ თავში ვეღარ გავარტყი რა 11-5 ბიჭო, ვისთან ვაგებ? მაგარი გრძნობა. სო, ეხა ქამბექი გაქვს რა დაგენდე. კაი, მოდი. დავა ნახვე. მაინც თავზე გავიჯვი. ამოდი ეგრევე რა, ნუ მემალები, ამოდი. აი კაროჩე რა, იმენა აზრი არა აქვს ძმა. ჩემი ხმა გესმის რეზი? მესმის. ბიჭო, ვიბაზროთ, გირა ცოტა ხანი, სანამ თავს გაგიყნევ. ძალიან დაბლა ხო არ? გესმის ჩემი ხმა ინგეიმში? მესმის და ვიბაზროთ? არა. კარგად. კარგად. თან თავისი ჯიგარი მაპები რო აარჩია. მაგრამ ნერვიულობ. კაროჩე რა. არა ძმა არა ძმა დაუმარცხებელი. ვამო! არა ძმა, აი მაპი შენია რა გიყო ძმაო. ვამო! ამის მერე იმაზე რა ქვია. ვინ არის საქართველოს ყველაზე ძლიერი აი მაპ? აი მაპში შენ. რადგან ხელცარიელი არ მინდა რომ წახვიდო 5000 ლარი სახლში დამრჩა. მესამე მაპი ვითამაშოთ. აი მაპი ისე. აი მაპი გინდა? ისევ აი მაპი. აი მაპი გინდა ისევ. და თუ მომიგე 500 ლარს გაჩუქებ. ავხელა თანხი და 500 ლარს მაძლევ ბიჭო არ გცხვენია? კაი რაღაცას გიკისრებ, რესტორანში წაგვიყვან რაღაცა. ბაზარი არა, დავაი. გენაცვალე ძმო, გენაცვალე ძმო. ჩუჟიკ მე უკვე მოგებული მაქვს და თავზე მაქვს გაჯმული და შეიძლება ძალიან ისე გეთამაშო, აი დამეძაბო რა. კაი, ბებე, რა, აი, ეგრე ილაპარაკე ხა დააბრალე რაღაცებს. წადი, წადი სახლში ბიჭო, ეს წინაზე რო ის მათამაშე CS:GO-ს მაპი ძმა. შენ ბიჭო შიქ ხო არ გამეხსენი ტო? წადი სახლში თქო. ევ. ბიჭო, მაგ ადგილი და რატომ ეთამაშებ იმენა? ეგ არის იმენა ბოზური ადგილი, ბიჭო! რა შვები, შეჩემა? რა შვები, შეჩემა, სად ის? ვაიმე! ვახ, ჩემი კაიტო. კაი, აუ, აუ, შეკიმეებზე გამომედო. კაი, ბიჭო, კაი, კაი. ეს CS:GO-ს მაპი იყო, ძველი მაპი რაღაცა ტიპი. იარაღს ვეძებდი! რას მეთამაშება მე მე? ე. კაი, აგრესიული ჩაჩო მოგიტყნა ეხა. ეს უკვე თავზე გადაჯმა იყო ეხა მართლა. ვახ! ვახ! შენ ხდება ხოლმე? კაიტო! რანაირად გვხდება ეგ ტყვიები, სიგიჟეა იმ. ბიჭო, ახალი მაუსი ვარ, სუპერ სტრაიკორი. ძმობას გაფიცებ, ვინ კი, ჩამოვა ეხა კავთის ხევში ცოტა ხანში. გაჩუქე ეს? ხო. ილოცავ. არა ძმა, აზრი არა. გოუთი ხარ ამ საქმეში. არა, იმე. გამოდი, მოდი შუაზე. სადა ხარ? მოდი აქ. შუაზე დავდგე ყველა ხევში. შუა მეფაითე, შუა მეფაითე. მოდი. აი, სად შუა ყველა ხელი, მოდი. მოდი. ვაიმე, რა სპრეი დავიჭირე ღმერთო. ბიჭო, ვითომ მაქს სოლოვეი ვარ, მოიცადე. შუა, ჰა? შუა, შუა. შუა! მოვდივარ შუაზე, რა მოტყანი ტვინი? სადა ხარ? აუ, აუ, გამირბის, მაინც შენ მოგიტყნავ. ეგ შუა, ბიჭო! შუა, მოდი, შუა. კუთხეებიდან რომ ეთამაშები, დადექი. ნაბილაინზე დადექი, ბიჭო! მოდი აქ! მოვაგებინე. არა, ერთი რა მომაგებინე ეხა ბიჭო, ეგ მე ვიყო ბოზი კამერაში თვალი ჩაუკარი. კაი ბიჭო, ეგ პროჭული ბაზარი არ გვინდა ეს CS:GO-ს იქიდან ძმა. არა ძმა, ρε მართლა ეხა სიტყვების გარეშე რევაზე ერთ-ერთი საუკეთესოა საქართველოში აი მაპში. პირველი მაპის close თამაში იყო, პროსტო CS:GO-ს მაპი რაპონში მათამაშე. ბიჭო, ძველი არის და ყველას უყვარს. არა ძმა, ეხა ყველას უყვარს და იქ რა მაპს რა რამე გამოედე ყუთს ბიჭო, ფერები არ იყო, ხვდები, მე ფერადი კაცი ვარ, ფერები მევასება, ხვდები? RGB. არა, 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 ისე მევასება, ხვდები? და ქალებზე რა სიტყვა? ეგენიც კაია. კაი, კაი, ბევრს ვლაპარაკობ, მოდი დაგაჯილდოვოთ რა. მიდი, მიდი! გადმოგცემამ 5000 ლარს, შენი იყოს ძმა. საღოლ, საღოლ. ჩემი ძმა. შენ ძმობას ვიცავარ ვიდეოში. მოდი მე მინდა რომ მამაკაცურად მოვიქცე. აბა. გისმენ? დავფიქრდი და არ გავყვებ, დაიკიდე. მოაწერე ძმა. რევა, ზ, აუ რა კალიგრაფია ნაჭყეპია. ხელიც მოაწერე აქ, აქ, აქ. და გადმოგეცემ. შენც მოაწერი ძმა. აჰა ძმა. სიმბოლურად. აჰა. და მიაწერე რომ თავმოთერში მჯობია. კი, მე რეზო, რეზო. ეგ არის, გაიმარჯვა მეგობრობამ. იასნია გენაცვალე ძმაო, გაიხარე. მეგობრებო, მოკლედ 10000 ლაიქზე ავა ეს ვიდეო, უკვე დიდი საპრიზოთი შოკას და დონკას უწევთ ამ ვიდეოში, დარწმუნებული ვარ რომ ვიდეოთი გაიგებენ ამ ყველაფერს. შოკა, მოგვიყმარე რომ დონკა ჩამოგვიყვანე და მე და ჩუჟოი საქართველოში მე ერთ-ერთი ძლიერი აი მაპზე დარწმუნებული ვარ და შემიძლია თავამ თქვა და ეს ადამიანიც აი მაპზეც იდეალურია და 5-5-ზე ბადალი არ ყავს საერთოდ კომპეტიტივზე. 2-2-ზე მივხედავთ კაცო, არ 20000 ლარზე. დავაი. გემშვიდობებით, გამოიწერეთ ჩუჟოის არხი, აღწერაში იქნება, სტრიმავს ხოლმე ყოველ დღე, დაასაფორთეთ მოკლედ და დაალაიქეთ ეს ვიდეო და მომავალ შეხვედრამდე! და TikTok გამარჯვებულებს ხედავთ ეკრანზე, გილოცავთ, გააკეთე ედიტი ჰეშთეგით NewWelsi10-ით და მოიგეთ პრიზები. საუკეთესო TikTok ედიტორს არ აქვს მნიშვნელობა რამდენი ნახვა გექნებათ, გადავსცემ ძალიან კარგ პრიზებს. წარმატებებს გისურვებთ.